Solicităm toate săcarțiile Eurocomisiei să oficieze alurile armatgenilor gândite de băsă. Ramdeni metodistic comentarii solicităm urmă obis ministrul magaretă. Otar Daniela, vini tu aici obis solicitați obis plenarul șefuadrasei străbă. Sandro Jupala care nu vrea să bea clapă Sandro, echipa bă tu ară Eurocomisiei să gândite băsă săcarțiile ăsta răsă pirepsc cu agana mărtule bit. Otar Daniela gândite de bit Eurocomisiei gândite săcarțiile ăsta robas răime oficialuri documente am temastând a cauşirabit. Armii uriașe s-au amisat reagireba metabze. Arigegmeba otar Daniela gândite de bit săcarțiile ăsta rusăci producții exportii cu alt regim și gzeldeba. Câte bătăi zălim bevrit au mătgen lismier. Magram nișnulovani de gasa tu alis nebeli. Iz gândesca de bebi romeli cigneba oficialul de mumartuli. Să cătul ustaro bismimart. Și să vămisat. Am mumartul de pitară pe oficialul. Al copila da. Xas mi vrea pe sama stânda capșeve. Na duva de vreme. Răcea reba ruinit zi baz romeli zet gak etta iz gândesca de bebi ruinit va chobi. Sărte șurisă jgupși sul rovacver anaședis. Să cătul ustanerta. Australia, Xali Zelandia, Samhet Africa, America, Canada, Argentina, da Chile. Da, am გაერთიანების მთავარი მიზანი ამ ქვეყნებს შორის რუინით ვაჭრობის გააქტიურება, შესაძლოა ამ ქვეყნებში გაიზარდოს საქართველოდან ექსპორტი. საქართველო მიმდინარე წლის აპრილში გახდა რუინით ვაჭრობის საერთაშორისო ჯგუფის თავმჯდომარე ქვეყანა. Ჯგუფის ჯგუფისა, რომელშიც შედის მნიშვნელოვანი წამყვანი სახელმწიფოები, ღვინის ესე ვთქვათ ბრენდები ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ წარმოადგენილია ესეთ ქვეყნები, სადაც ჩვენ სერიოზულად ზრუნავთ იმაზე, რომ ახალი ბაზრები გაიხსნას, გაძლიერდეს ჩვენი ეგ წარმომადგენლობა და გაიზარდოს ექსპორტი, მათ შორის არის ჩინეთი, კანადა, ამერიკის შეერთებული შტატები და სხვა. Ის, რომ საქართველო არის გახდა მონაწილე 2010 წლიდან საქართველო არის წევრი ამ ორგანიზაციის და ის, რომ ჩვენ შეგვიძლია გამოთქვათ ჩვენი Azrita, am șem tot șem telizlis ganualobași, ჩვენ ვართ ლიდერი ამ ორგანიზაციისა ფაქტიურად და შემდგომ კრებას ჩავატარებთ ბრიუსელში. Ეს არის ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი და ფაქტიურად ჩვენ ამით გავხდით ძალიან ძლიერი მოთამაშე. We're very grateful for the government and Ქვინის ინდუსტრიაში კანონმდებლობის დახვეწის და ხარისხის გაუმჯობესების კუთხით საქართველო ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანაა მსოფლიოში. Სწორედ ამიტომ მოხარული ვარ, რომ ყოველწლიური კონფერენცია ამჯერად საქართველოში იმართება. Ღვინით ვაჭრობის მსოფლიო ჯგუფი რვა ქვეყანას აერთიანებს. Სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ საქართველოსთვის ეს ახალი პერსპექტივა იქნება ექსპორტის კუთხით. კონფერენცია თბილისში ორი დღის განმავლობაში გაგრძელდება, ამის შემდეგ სტუმრები უკვე კახეთს ეწვევიან. Mulțumesc, Sandro, Jupalakiani.